გამოცდილი ამერიკელი დიპლომატები, მაღალი რანგის ყოფილი ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ საქართველოს ხელისუფლების შემდგომი ნაბიჯები, შემდგომი მოქმედები განსაზღვრავს იმას, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის უახლოეს მომავალში ურთიერთობები. ვაშინგტონმა და თბილისმა სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ქარტიას ხელი 15 წლის წინ მოაწერეს. დღეს კი სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ ქართული ოცნება თავისი ნაბიჯებით ამ სტრატეგიულ პარტნიორობას საფრთხეს უქმნის. ამ პარტნიორობის მომავალი დიდწილად საქართველოზეა დამოკიდებული. იმაზე არის თუ არა საქართველოს მთავრობა დაინტერესებული შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან ურთიერთობების განვითარებით. ეს ჩემთვის ცხადი არ არის. ეს გადაწყვეტილება საქართველოს მისაღებია. ვაშინგტონი მოსკოვი არ არის. ჩვენ ქვეყნების ოკუპაციას არ ვახდენთ და მათზე კონტროლის მოსაპოვებლად მათ ტერიტორიებს არ ვიტაცებთ. ამას რუსეთი აკეთებს. რას უს საქართველოს ეს ქართველების გადასაწყვეტია? და კითხვა ისაა, რას უს მთავრობას? ფიქრობ, ქართული საზოგადოება კვლავ პროევროპულია, მაგრამ ჩემთვის და ბევრი სხვა ამერიკელისთვის, ვინც საქართველოსთან და ქართულ საკითხებზე მუშაობენ, გაუგებარია რას უს საქართველოს ამ ეტაპზე. თუ საქართველოს ხელმძღვანელობა გააგრძელებს იმ გზაზესვლას, რომელზეც დგას, მაშინ მომავალი არც თუ ისე ნათელია. ჩვენ გავაგრძელებთ მჭიდრო ურთიერთობას ქართულ ხალხთან. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოსში სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერას, მაგრამ როგორც ჩანს, საქართველოს მთავრობას გადაწყვეტილი აქვს გააგრძელოს გზა, რომელიც საპირისპირო მიმართულებით მიდის. მე ვიტყოდი, ნაბიჯები, როგორიცაა კანონი, არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ. სტრატეგიულ პარტნიორობას საფრთხეში აგდებს. რთულია განავითაროს სტრატეგიული პარტნიორობა ქვეყანასთან, რომელიც ამგვარ ნაბიჯებს დგამს და არასწორი მიმართულებით მოძრაობს. შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის 15 წლის თავზე ქართული ოცნება აქტიურად საუბრობდა იმის შესახებ, რომ მაგალითად ჩინეთისგან განსხვავებით შეერთებულ შტატებს საქართველოსთან არ აქვს უვიზო მიმოსვლა და არ აქვს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება. სწორედ ამიტომ ამერიკის საგარეო უწყების ყოფილ მაღალჩინოსნებს ვკითხეთ, ხედავენ თუ არა შესაძლებლობას, რომ შეერთებულმა შტატებმა საქართველოს უახლოეს მომავალში უვიზო რეჟიმი დაუწესოს. დევიდ კრამერი ამბობს, რომ ქართული ოცნების ნაბიჯები ყველა იმ სარგებელს, რაც ქვეყანამ შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობით უნდა მიიღოს, რისკის ქვეშ აყენებს. შეერთებულ შტატებს ნამდვილად სურს ქართულ ხალხთან ურთიერთობების გაღმევა და ამერიკაში მათი ვიზიტების ხელშეწყობა. ცხადია, უვიზო რეჟიმი ამის ერთ-ერთი გზა იქნებოდა, მაგრამ ამ საკითხზე მოლაპარაკება საქართველოს ხელისუფლებას მოუწევს და მაშინ, როცა საქართველოს მთავრობა ნაბიჯებს არასწორი მიმართულებით დგამს, იდეა უვიზო რეჟიმის პერსპექტივის შესახებ გაქრობას იწყებს. ასე რომ არ ვფიქრობ, რომ ეს მალე მოხდება. ვიცი, რომ საუბარი იყო პირდაპირ ფრენებზე, მალე ვერც ეს მოხდება. ხელისუფლების ნაბიჯებისა და ქმედებების მიუხედავად ქართული ხალხი კვლავაც ძალიან პროდასალური, პროამერიკული და პროდემოკრატიულია. ამიტომ საჭიროა ფრთხილი ბალანსი. ქართული ხალხის მიმართ მხარდაჭერის შენარჩუნებასა და იმაში დარწმუნებას შორის, რომ საქართველოს მთავრობა აცნობიერებს მის მიერ გადადგმული ნაბიჯების საფასურს. როდესაც საქართველოს მთავრობა ნაბიჯებს არასწორი მიმართულებით დგამს, ეს არაძლიერებს ამ საკითხების გადაჭრის შესაძლებლობებს. ასე რომ ხელისუფლების ნაბიჯებისთვის უცხოეთის აგენტის შესახებ ამ საკანონმდებლო წინადადებისთვის საფასურის გადახდა ქართულ ხალხს მოუწევს. საქართველოს მთავრობა რისკის ქვეშ აყენებს შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის სიკეთეებს, სარგებლებს. ისინი ამ პარტნიორობას რისკის ქვეშ აყენებენ და ეს შეაფერხებს ნებისმიერ პროგრესს, რომლის დანახვაც ამ პარტნიორობის ეფექტურად განვითარებაში ყველას გვინდა. ეს კარგი ნაბიჯი იქნებოდა ამ საკითხებზე წარსულში სხვა ქვეყნებთან გვიმუშავია. არის რამდენიმე ნაბიჯი, რომელიც უნდა გადაიდგას, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეს გასათვალისწინებელი საკითხია, რადგან ამით ქართველი ხალხი ისარგებლებს და მეც ის მაინტერესებს, რაც ქართულ ხალხს სარგებელს მოუტანს. იმიგრაცია შეერთებულ შტატებში დღეს ძალიან გრძნობიარე პოლიტიკური თემა. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რომელიც შეიძლება იყოს უვიზო რეჟიმის ხელმისაწვდომობის მთავარი დაბრკოლება, არის შემთხვევები, როცა კონკრეტული ქვეყნის მოქალაქეები ტურისტული ვიზით განსაზღვრულ ვადებს არღვევენ და ქვეყანაში არალეგალურად რჩებიან. გარდა ამისა, თუ კონკრეტულ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი შეუსაბამოა ვიზის მისაღებად, ამგვარი შემთხვევების მაღალი დონის შემთხვევაში უვიზო რეჟიმის აღსრულება უბრალოდ შეუძლებელი იქნება. მაგალითად, პოლონეთის შემთხვევაში ამ პროცესს დიდი დრო დასჭირდა, თუმცა საბოლოოდ პოლონეთმა უვიზო რეჟიმი მიიღო და ეს დაკავშირებული იყო იმ პოლონელების რაოდენობის კლებასთან, რომლებიც შეერთებულ შტატებში ვიზის ვადის ამოწურვის შემდეგ რჩებოდნენ. იმედია, ასეთი შემთხვევები თანდათანობით საქართველოს მოქალაქეებს შორისაც მოიკლებს. ასე რომ ძალიან გრძნობიარე კითხვაა. არის სხვა საკითხებიც, მაგრამ ეს ისეთი რამაა, რაზე მუშაობა შესაძლებელია.
განიხილავს თუ არა შეერთებული შტატები საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის დაწესებას, ასევე თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებას. ეს არის კითხვები, რომლითაც შეერთებული შტატები საგარეო უწყებას მიუმართეთ და ყველაფერს ამის შესახებ მოგიყვებით დღეს TV პირველის ეთერში 17:30-ზე ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემაში ხედვა ვაშინგტონიდან.